იქნება სხვა მეგობრებო, როგორც მოიხსენებათ, ჩვენს ქვეყანაში დაუარეს და ეპიდემიოლოგიური ვითარება და ძალიან უნდა გთხოვოთ, დასწრეთ თვითონ სკამის გამოტოვებით.
Let's go!
Ეს სასარგებლოა დიმიტრი დემურაშვილი. Сюда!
Ასრულდა შეხვედრის პირველი ნახევარი ანგარიშია ერთი ნული დეტეხეს სასარგებლოდ.
I
Ერთი-ერთი გაათანაბრა საბურთალო, არჩილ კიკოვაშვილი. Thank you.
Ah!
Dete Sasarge Blok, Georgi Berishvili. Thank you.
Ფედრო დასრულდა ტეტეცეს გამარჯვებით, ანგარიშით 2:1.